ახალგორის მოსახლეობისთვის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოქალაქის პასპორტის აღება სავალდებულო გახდა. ოსური პასპორტების აღების მსურველებმა ეგრეთ წოდებული ფორმა 9 ოსურ მილიციას უნდა ჩააბარონ. როგორც დე-ფაქტო ხელისუფლება აცხადებს, ეს პროცედურა საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობის ჩამორთმევას არ ითვალისწინებს. თილიდან მილიციის განყოფილებასთან ოსური პასპორტის აღების მსურველთა რიგი დგას. რეზონანსის კორესპონდენტი მარიო თარაშვილი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. ახალგორის რაიონის მოსახლეობისთვის ოსური პასპორტი სავალდებულო გახდა. დოკუმენტის აღება ნაწილმა უკვე გადაწყვიტა, ნაწილს კი გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. აქამდე თავში გავედი, იმიტომ რომ უპასპორტობა არაფერში მე ხელს არ მიშლიდა, გადაადგილებას გულისხმობ და ეხლა თუკი მე შემექნება პრობლემა გადაადგილებაზე და ჩემთვის თავსებო წყაროს, ანუ ხელფასის მიღებაზე რა თქმა უნდა ავიღებ. და მე როგორც ვიცი, ამის სანაცვლოდ ქართული პირადობის დამადასტურებელი მოწმობის დატოვება არ მომწონს. იღებენ, არ იღებენ პასპორტებს, ნამდვილად არ ვიცი. ფორმა 9 არის, ეს ყველა მიცის და მე მაქვს და დანარჩენი ახლა სავალდებულო არაფერი არ არის. ოსური მილიციის განყოფილებასთან პასპორტის აღების მსურველთა რიგი დილიდან იდგა. ოსური პასპორტი აუცილებელია მხოლოდ მათთვის, ვინც ახალგორში მუშაობს და ცხელფას ცხინვალის ბიუჯეტიდან იღებს, ასევე იმ პენსიონერებისთვის, ვისაც საპენსიო თანხის მიღება ცხინვალიდან სურს. ვინც არ მუშაობს ამ იმასზე ჯერ არ არის ესეთი მოთხოვნა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თანდათან დადგება, იმიტომ რომ თითქმის ყველა მუშაობს. თითქმის ყველა მუშაობს და თავიდან როცა ფორმა 9-ის დარიგება დაიწყო, მაშინაც ესე იყო, ჯერ საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული ადამიანების მოთხოვნის ფორმა 9 და მერე უკვე ყველას გადაადგილებაში უკვე საჭიროა. ოსური პასპორტის აღების მსურველმა ფორმა 9 მილიციაში უნდა ჩააბაროს და ახალი დოკუმენტის 10 დღეში ასაღებად ადგილობრივ ბანკში 350 რუბლი უნდა გადაიხადოს. ამჟამად ოსური პასპორტი თითქმის ყველა პენსიონერს აქვს, თუმცა შეშობენ, რომ ამის გამო შესაძლოა წეროვანში კოტეჯები ჩამოართვან. პენსიონერი ახალგორელები კამერის წინ საუბარს თავს არიდებენ. ახალგორის საკრებულო კი მათი დასჭრის შესაძლებლობას არც უარყოფს და არც ადასტურებს. თუ არ იქნება საქართველოს მოქალაქეობაზე ხელყოფა და შეუნარჩუნდებათ, კი არა, ყოველთვის იქნება ის საქართველოს მოქალაქე, მაგრამ თუ იქ ვიღაცამ ეს არ ჩათვალა, რომ ეს შეიძლება მოხდეს, მაშინ ამაზე კომპლექსური მიდგომა იქნება საჭირო. ჩემი კომერციის ფარგლებს ცილდება ეს სფერო და ამაზე ერთიანი გადაწყვეტილებას მიიღებს. დე-ფაქტო ადმინისტრაციაში ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ოსური პასპორტის აღება ნებაყოფლობითია და სანაცვლოდ ქართული პირადობის მოწმობის ჩაბარება სავალდებულო არ არის.